Yeteri. Მსურს რომ დღევანდელ პირდაპირ ეთერში ვისაუბრო ესეთ მნიშვნელოვან ფაქტორზე, რაც გარკვეულმა წრეებმა საზოგადოების თავს რო პოლიტიკოსებს უძახიან იკადრეს. პირველ რიგში მოიხდიბოდი ის, იმიტომ რომ გაციებული ვარ, მე ვერ გავახარებ ქართულ ცნებას და ვერც ნაციონალურ მოძრაობას. სიკვდილს არ ვაპირებ, ამიტომ ჩაის დავლევი, მცხელ ჩაის სითხეების მიღება საჭიროა თურმე ამ დროს, ავადმყოფობის პერიოდი იცის და იმედია გადავრჩები, იმიტომ საქართველოში რო ვიყო, ეტყობა ჩამომწერდნენ და მე მეაწერდნენ, რომ კოვიდ ვირუსით გარდავიცვალე, მაგრამ სამწუხაროდ მაგათთვის სიკვდილს არ ვაპირებ. არც კორონავირუსით, მათ შორის. მოკლედ, შემოკარგებო. ახლა რა არის იცით, რო გითხრათ, რომ ამ ხალხისგან ამას არ ველოდი თქვა, გაგიკვირდება თქვენ ბევრს, მაგრამ რა არის იცით, ამხელა თავხედობას არ ველოდი. მართლა არ ველოდი ოღონ რა. ის რო ერთია ხელისუფლებას ფულის სანაცვლოდ გაუპროვო თავისი სიმახინჯე და ასეთებით სავსეა დღეს საქართველო და გაღწილებასაც ეტყობა თავისი საზღვრები აქ ჩვენს ქვეყანაში და საერთოდ ზოგადად, მაგრამ რაც ამ თარხან მოურავმა და რაც ამ ირმა ინაშვილმა იკადრა, მე გულახდილად გეტყვით, რომ ეხლა რომ გარბიან და იძახიან, რომ ჩვენ არა ვართ ხატებზე გამოსახული, აი ზუსტად მაგას ვეხები, რომ გამოჩნდა ამათი შემწირველების ხატები. მე სულ თავში და წავალ და განმარტავდა პარალელურად ჩემ გამოცდილებას, რაც ამაქ ამ ხალხთან მაგაზე ცვილაპარაკებ, თან მოვსვამ რა ჩაის. საკრალულია შევარდნაძე, ამითი გააგდო იმ დედაატირებულმა. თუ რა არის იცი, ვაფშე ვინაა ეს თარხანა და ირმა? გასაგებია, რომ რუსული წრეებიდან იმართებიან და ესეც საკითხავია, რომელი წრეებიდან იმართებიან, იმიტომ რომ რუსეთში ძალიან ბევრი წრე არის, რომელსაც აქ თავისი გავლენის საზღვრები სხვადასხვა ქვეყნებში და საცალკეული ორგანიზაციები არის, სადაც ვერვო, იქ იმისი. მოკლედ, ახლა ამას შეიძლება არსებითი მნიშვნელობა არ ქონდეს, მაგრამ რომელიმე სერიოზული ორგანიზაციის დაქვემდებარებაში რო იყვნენ ეს გავლენის ჩათლახები. არცერთი სერიოზული ორგანიზაცია რუსეთში არ დაუშვებდა, აი გულახდილად გეუბნებით ამას რა, რო თარხანა და ირმა გამოსახულიყო ხატზე. და ამათმა როგორ გააკეთეს იცი ეს? გააკეთეს, აი როგორც მე ნანახი მაქვს მაგალითად, სვანეთში არის ასეთი ბაზილიკური ერთნავიანი ეკლესიებია. აი როგორ გითხრათ, ცით დაახლოებით მე-7 მე-8 საუკუნის უძველესი ქრისტიანული ხანის ქართული ხატწერა, სადაც აი გამოსახულები არის თვით ღვთისმშობელზე და ქრისტეს ჯვარცმაზე უფრო დიდი მოცულობის ფიგურები კანონიკურად, რა თქმა უნდა, და ეს ფიგურები არის ყიფიანების ფიგურები, კი აწერია იქ ძველი ქართულით, რომ ამა ეკლესიის აღმაშენებელი მარმან ყიფან. ამათმაც ასე გააკეთეს. ესე იგი, ის სხვა მოვლენა აბსოლუტურად სტალინის სახელით დაწყებული ომი ეკლესიასთან. გულახდილად გეტყვით. სხვა მომენტი არის საერთოდ ის ქალი, ის საზიზღარი არსება, რომელმაც ეკლესიაში ეს ისროლა. საერთოდ სხვა მოვლენაა პოლიციის დუმილი დანაშაულებრივი და თანაზიარობა ამ კრიმინალთან. დაუსჯელი როა დღეს. და სხვა მოვლენაა ამათი თავხედობა, ამათი საზიზღრობა, რომ საკუთარ თავებს უფლება მისცეს. და ხატებზე დაიტანეს თავიანთი თავები და ეხლა როდესაც ნაციონალურმა მოძრაობამ სკანდალი დაგეგმა მარში ამა წინააღმდეგ რა,
გულახდილად გეუბნებით, ახლა იცახიან იმას, რომ ჩვენ არა ვართ ხატებზე. და რო შეხედო ამ სირქალას ამას, პირადად მაინც არ ვიცნობდე რა, ამ ირმაყინაშვილს რა. ეს როა გაკეთებული რა ქვია, ბანტოჩკა ესე, პოლიტიკო. სიგარეტიც რატომ არ დააკავებიეთ ხელში, როცა გამოხატეთ წმინდანი ხატზე, წმინდა ირმუშკა ბაბაიაგა. და ეს თარხან მოურავი კიდე თეთრთავა, ყლეთავა, ასე აწეული მეფე. ხან იმის შთამომავალი, რა ქვია, ბაგრატიონების, ხან ამ მეფის, ხან იმ მეფის, ხან მაჰმადის, ხან ქრისტეს. რომ ვაფშე ვერ გაიგებს, სადა აკფესვები, მართლა რო ვერ გაიგებს, სადა აკფესვები. გიორგი სააკაძის შთამომავალიც როა და ამის წინაპარიც როა და ნუ რა ვიცი, ანეკდოტად ითვლება მაგის ეგრეთ წოდებული რეჩი იმ თავის იმასე რა ქვია, კოცურ ტელევიზიაზე, ობიექტივი რო ქვია. შეიძლება ახლა მაგათი დამარხვა უნდა დავიწყო რა და უნდა დავიწყო, იმიტომ რომ ყველაზე მიუღებელია ადამიანთა დაჯგუფება, რომელიც იყენებს სენტიმენტებს, ხატებს რო თავი გავანებოთ. გულახდილად გეუბნებით ამას რა. ყველაზე მიუღებელია ესეთი ადამიანთა დაჯგუფება ჩემთვის. როდესაც მე რომელი წელი იყო 2016 წელი, როგორ მოვიდნენ ხელისუფლებაში ამაზეც ვილაპარაკებ. ბიძინა ივანიშვილიდან ჩვეულებრივი ფული ჰქონდა დაღებული ბედუკაძისთვის აკრო ეპატრონად ევროპაში, მოიპარეს ფული შეჭამეს, ბედუკაძე მიაგდეს აქ, აი როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი და მერე აშანტაჟებდნენ ივანიშვილს. და ივანიშვილმა მერე ბედუკაძეს დაახვია, სამწუხაროდ ბედუკაძე მაგაჩი ყველაზე პატიოსანი ადამიანია, თუ შეიძლება ითქვას ეს. და ეგენი ირმაყლინაშვილი, ეს ტრაფხან მოურავი, ეგენი არიან ყველაზე საზიზღარი არსებები. ამათმა გააუბრალო ეს ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩადენილი კრიმინალი, თავიანთი პოლიტიკანური დამოკიდებულებით, ვაჭრობით ხელისუფლებასთან. აი შენ თუ ამას არ მომცე, მე ამას ვიტყვი. რუასია და სინამდვილეში, ბიჭო, ვინ უნდა აშენოს ქვეყანა თარხანამოურავმა? საკუთარი სიძე რო იმაში და ვიღაცა ლომია რო პარლამენტში დასვა, იმიტომ რომ მისი სიძე იყო? ეს არის მათი პოლიტიკური შეგნების მორალი. აი ჰაი მორალზე არაფერს არ ვლაპარაკობ. პენსიონერებს რო პურს აძლევდნენ და მერეხმებს თხოვდნენ სამაგერ 2016 წელს, მართლა იგეუბნებით გულახდილად, როდესაც აღმოჩდი უზარმაზარი დაპირისპირების წინააღმდეგ რა, თინა ხიდაშელთან, იმასთან, დაიწყეს ამ თემების გაშუქება თინა ხიდაშელის წინააღმდეგ. აი ამგენმა რა, ტრაკფხალმოურავმა და ირმაყლინაშვილმა, წმინდანებმა. დაიწყეს ამ ყველაფრის გაშუქება და შემდეგ თინა ხიდაშელთან როგორც გარიგდნენ და დაალაგეს სიტუაცია, მერე აღარ მოუნდა სიმართლის მოსმენა ქართულ ოცნებაზე. და ეს თავად დემოკრატიული ტელევიზია გათიშეს, აი ტრაკში გაიკეთეთ თქვენი სუბიექტივი, თქვენ სირებო. ამათ ეგონათ, რომ იქ დავწვებოდი იმათ კანალებზე. და ხელისუფლებამ მაგათ ტელევიზიაში გამომიგზავნა მაგათი ბოზი ვიღაცა ალექსანდრე კობაიძე. და შეეცადა, რომ დებატებში დაესვათ ჩემთან და იქვე ჩავხადე და მივეცი ერთ ადგილში მაგათი ტელევიზიის მეშვეობით. და არის ის ჩანაწერი, დევს იქ, აქ ჩემ გვერდზე. და იმის მერე გადაწყდა, რომ ვინაიდან სიმართლე და ლოგიკა იმდენად ძლიერი მქონდა, რომ არსად არ უნდა დავეძახებიე მე კოცების და კოცების აგენტების წინააღმდეგ. აი ეს მტკიცე მასალები, რაც დაუდევი პირდაპირ ეთერში, რასაც არ ელოდნენ, გულახდილად გეტყვით. იმიტომ არიცოდნენ, რომ ესეთი ინფორმირებული ვიყავი მათ სინაგოებზე. და ახლა ასეთი ხალხი თავს თუ წმინდანებად გამოხატავენ იქ ხატებზე, მე არ მიკვირს. მე იცით რა მიკვირს? აი ტელევიზიაში რო ყავთ იქ, ანუ ობიექტივის თუ სუბიექტივის იმას რო პოლიტიკას განაგებს ცნობილი საბჭოთა კაგების ტრაკიდან დავერბოკებული აგენტი ვიღაცა ბონდოია მძინარაშვილი, ჩვეულებრივი მეტრაკე,
არა რა ხა ყოველას მისი პირადი ცხოვრება გასეუბნია სარი უთხია ტრაქში მაგრამ ეგენი ხო პატრიოტობაზე დებენ თავს რა უკაცრავად და ამ დედა მოტყნუნს ბონდოიამ ძინარაშვილს ყავს კიდე პატარა ბიჭი იქ თავისი ილია ჩაჩიბაია თქვენ უნდა მოусმინოთ ამაც სასიყვარულო ჟღურტოლს აი ზაფხულის თვეში შაშვები სექსუალურ იმას რო გააბამენ ერთმანეთში გალობას ბრჭყალი რა შესაძარებელია მაგრამ იყო შაშვი მგალობელიო რო არის რა თქვამი რა და თქვენ უნდა ნახოთ მე მქონდა ბრჭყალებში ბედნიერება რო აი ამ ფაქტებთან დაკავშირებით პირადად ყოა ეს მე ამიტანია კაც ჩემთავზე და ხალხის წამებაზე მქონდა თემა იქ ქართული ოცნების დროს რო ჯარისკაცები მიყავდა თვითმკვლელობამდე და რამდენი ჯარისკაცისთვის პილ და ავტომატი გამომიღია და მთელი ამბები კი აბა ასე იყო და ხო ვერ დავმალავ ამ ფაქტებს და ჩემს უკან კიდე ოფიცრები ლევან კობაიძე დღესაც რო აღიარებული პოლიტიკური დევნილია აქ საფრანგეთში და მიცემული აქვს პოლიტიკური მფარველობა რატო აქვს მიცემული იმიტომ რომ მткиცებ გარემოებები იყო იმისი რასაც ესენი ქართული ჯარის წინააღმდეგ და ადამიანების უფლებების წინააღმდეგ გაკეთებდნენ სახალხო დამცველი რას თანამონაწილეობდა ამ ჯარისკაცების თვითკვლელობამდე მიყვანაში და იმაში ეს კიდე ცალკე დეტალებია უჩიკო ნანუაშვილები და ესენი და თამარ გაბიანები და ათასი ხლეკალები მაგრამ აი ესენი დემოკრატიის სახელით მოლაპარაკე პროჭები წმინდანები დავით ტრაკფხანმოურავი და ირმა ყლინაშვილი აი ესენი არიან მიწაში ამ მოსაღები აფირისტები ეს აზიზღარი არსებები გარიგებულები ქართულ ოცნებასთან და გარიგებულები სრულიად გარიგებულები ყველაზე ბილწ რეჟიმთან და ჟი ნაციონალურ მოძრაობასთან ეგენი არ არიან მაგათთან წინააღმდეგ ეს ყველაფერი ჭირდებათ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის რომ პარტიას კონდეს დაფინანსება პარტია იყოს კარგად ითამაშონ როლები მოუნდება ქართულ ოცნებას ჩაურიცხოს ირმაყლინაშვილს და ტრაკფხანმოურავს ფული და დაიწყონ ამათმა აქციების გამართვა, მაგრამ იცით რა არის ჩემოკარგებო? გულახდილად გეტყვით რა. ამათი უკვე აღარავის აღარ ჯერა. ამათი უკვე აღარავის ჯერა, ამათ უკვე აღარავინ არენტობა. ძალიან მარტივი სურათი არის. აი როცა გადავწყვიტე რა, ვეტერანის საათი ქონდათ რა, მოსვლა და იზორიას წინააღმდეგ ლაბარაკი, მაგათეთაში, აჰ, მაგი ვერ მოვაო ჩვენთანო, იმიტომ რომ სახელმწიფო უშიშროებიდან იყო აკრძალვა, რომ აი პერსონა ნონ გრატად გამომაცხადეს. ირმა ყლინაშვილის და ტრაკფხან მოურავის ტელევიზიაზე, იმიტომ რომ უშიშროების აგენტი, ჩანერგილი ადვოკატთა ეგრეთ წოდებულ კორპუსში გაუბახე მაგათ ტელევიზიაში რომ დამისვა ეს ოპონენტად რა. Всё, აი ეგ იყო სიმართლე და დღეს გამოდიან და აი ირმა და აი თარხანი და აი ეს ჩვენ არა ვართ და სწორად განსაზღვროთ რაზე გვაქვს ლაპარაკი. და რას ვითხოვთ და ეს ადამიანები ამდენი ხნის მანძილზე რას ემალები? ამდენი ხანი ხო პენსიონერებს ემალებოდნენ უკან. პატრიოტიზმს ხო ემალებოდნენ უკან. და ეხლა ემალებიან წმინდანებს უკან. და ამათ თავები გონიათ წმინდანები ხალხო. მე ჩემი გამოცდილებიდან გულახდილად გეუბნებით ამას. რო სანამდეს ქართულ პოლიტიკაში იარსებებს ირმა ინაშვილი ეგეთი მოცემულობით და სანამდე ქართულ პოლიტიკაში იარსებებს ვიღაც ტრაკფხან მოურავი სანამდე მათ ეგრეთ წოდებულ პროპაგანდონურ ეთერში იქნება ვიღაცა ბონდო მძინარაშვილი მეტრაკე თავის საყვარელ ილია ჩაჩიბაიასთან ერთად დამჯდარი რომელიც არის ზუსტად იმ ეგრეთ წოდებული გენერალი ვლადიმერ ჩაჩიბაიას მეტრაკე ნათესავი რომელიც ქართულ ოცნებაში დეპუტატად იყო ჯერ ნაცმოძრაობაში მე ქართულ ოცნებაში და ყარიბაშვილს უზის იქ კაბინეტში რჩევლად მანამდე ჩვენ ერს არაფერი არ ეშველება ჩემო კარგებო მე არაფერს არ უმალავ, არავის ამათი არ მეშინია.
და არც არა დროს ჩემ სიტყვებს უკან არ წავირებ. მე უბრალოდ ვსვამ ამ კითხვებს. რო გასაჯაროდეს ამად პარტიას რამდენი მილიონი აქვს უკვე შეჭმული, შეიძლება თითოეულ თქვენგანს ამდენი ნული სიზმარშიც არ გქონდეთ ნანახი. მაგრამ უკანასკნელი მოცემულობით ირმა ყლინაშვილის და ტრაკფხალ მოურავის პროექტი გამოდგა ვიღაცა ინჯია. და იქ არიან კიდე სხვადასხვა როჟები არიან იქ, მაგრამ რა გააკეთეს, იცი? ესეთი მანევრი გააკეთეს. გადადგნენ თვითონ არიერგარდში. აჰა, აი არიერგარდს აღარ ვიტყვი რა. აი კი ცოტა უკან დაიწნენ. და რას დაილოდნენ, იცი? როვინცობა საქართველოსში რევოლუცია დაიწყოს, რომ ამათ კონდეთ პლატფორმა იმისი ორატორებს. ეს ხო ორატორი არის, ტრაფხალა. და ეს ყლირმა არის ის არა ქვია კუჩის როგორ კი ჟანა დარკი წმინდანი ჟანა დარკი, აი ესე როა გამოხატული, რომ ამათ კონდეთ მერე პლატფორმა, რომ მივიდნენ ხალხთან და თქვენ აი ჩვენ არ შევედით პარლამენტში, ჩვენ ყოველთვის თქვენ გვერდზე ვიყავით ხალხთან. არა, ეს სცენარი მოსალოდნელია, იმიტომ რომ საქართველოში გარდაუვალია სოციალური რევოლუციის დაწყება. ბევრი ამას არ მიიჩნევს სერიოზულად, მაგრამ უმრავლესი მოსახლეობა შიმშილობს. მხოლოდ თარხანებს, მხოლოდ ირმებს, მხოლოდ აი ესე ცაზისღარ როჟებს და კიდე კოცებს და ნაცებს აქვთ რაღაცა იმ რაოდენობის ქონება. თორა აი ეს რა ქვია, ირმაინაშვილი, ხა არ ვიცი, სანამ ხატამდე ღმერთს შეადარებდა თავს, მანამდე ისრაელის პრემიერ-მინისტრს ადარებდა თავს. ტრაკზე აკოცეთ ისრაელის პრემიერ-მინისტრ კალბატონს, კალბატონო ინიგა. თქვენნაირი პოლიტიკანული პროჭული დამოკიდებულებით და კიდე ბევრი ვინ ჩვენთან ტრიალებს, ვითომ პოეტები, ვითომ მაგარი სამხედროები, ვითომ ესენი, ვითომ ისინი. აი ეს არის რეალობა. თქვენ ხართ ყველაზე მიუღებელი და ყველაზე საზიზღარი ორგანიზმი, რომელმაც ქართულ ოცნებას მიცა საშუალება გაეპრავებინა ნაციონალური მოძრაობა. რაც შეეხება საკითხებს, როდესაც მიდიოდა ნაციონალური მოძრაობის მხილება მათი ტელევიზიით, გამოთიოდნენ და მანამდე აგინებდნენ სერგო თეთრაძის მკვლელებს, სადამდეც ეს ყველაფერი ჭირდებოდათ. როგორც კი მკვლელებთან, პროჭებთან და დედამოწყვილებთან საქმეებს დაალაგებდა თარხანა და ირმა, ეგრევე წყდებოდა მათ წინააღმდეგ ლაპარაკი მათი ტელევიზიიდან. მაგალითად ესეთი იყო, მაგალითად სერგო თეთრაძის დაუშჩილი მკვლელი, რომელსაც მე პირადად ვიცნობ, სხვათა შორის ვიღაცა ლევან გაბუნია, რომელიც მასტერას მარჯვენა ხელი იყო და ახალა იასი და ბევრი სისხლიანი საქმეები აქვს ნაკეთები კაცის წამებებიდან და ასე. სერგო თეთრაძის სახლიდან გამყვანი კაცის, რომელიც სერგო თეთრაძე იყო ავღანეთში უმაღლესი საბჭოთა ჯილდოს მფლობელი. ახლა ვიღაცა შეიძლება არ მოსწონს ეს ყველაფერი, მაგრამ სერგო თეთრაძე იყო ქართველი კაცი და ბევრი ქართველი ომობდა ავღანეთში საბჭოთა მისიის დროს, როგორც აი ახლა დემოკრატიული საქართველოს დროს. ხო, თითქოს ყველაფერი შეიცვალა, მაგრამ არა, ქართული სისხლი მაინც უნდა დაღვრილიყო იქ საღაცა ვიღაცის მიწაზე. და ეს რატო ამბობ, ეს ბიჭი იყო მე, ეს კაცი იყო მეომარი კაცი, პოლკოვნიკი კაცი იყო. კაცი, რომელსაც ხელჩართულ ბრძოლაში ყავდა დუშმანები მოკლული იმითი, რა ქვია, უბრალო კოვზით. იმიტომ რომ ტყვეები დაელიათ და როდესაც გადავიდა ბრძოლა ხელჩართულ ბრძოლაში სანგარში, მან ასე გამოიჩინა თავი. და მიღებული ჰქონდა ესეთი медаლი, იყო უმაღლესი, значок Красной Звезды. დაიჭირეს ესეთი კაცი. ჩვენ სამხედრო აკადემიაში გვასწავლიდა ბატონი სერგო, მე ძალიან მკაცრი სამხედრო დისციპლინირებული პიროვნება.
დაიჭირეს ბიჭო ეს კაცი და გააუპატიურეს ციხეში და გაუპატიურების დროს მოკვდა. შემოაკვდა, გული გაუჩერდა და მოკვდა. და ამის მკვლელი ვიღაცა გაბულია დღესაც მშვენივრად დადის გარეთ. და რო ჭირდებოდა თამაზე ლაპარაკი ირმა ყლინაშვილს და აკფხანას. ილაპარაკეს მანამ სანამ ჭირდებოდათ. და მერე ნუ მიიღეს საჭირო რაღაცები და მერე გაჩუმდნენ. აი ეს არის რეალობა. წარე რეალობა. და ასეთი რამდენი თემა აქვს გაправებული ეშმაკმა იცის. აკია ბარბაკაძე აი ეს განდონი გადაცემა მიყავდა მაგათ ეგრეთ წოდებულ ტელევიზიაში რომ დამიძახა გულახდილად გეუბნებით რა მე დამიძახა მის გადაცემაში მივედი ვილაპარაკე კაცი მგონია მაგრამ აა არც ისეთი დიდი ასაკისო არ რომ დეტალები მცოდნოდა მაგალითად ზვიად გამსახურდიას ვინე ბრწოდა რა აი ეს პროჭიაშვილები ესენი ვინც თურმე პირველი ესროლეს ტყვია საქართველოს პირველ პრეზიდენტს პუჩისტები დიაგნოზები ჰქონდა ირმაინაშვილის ტელევიზიაში გადაცემა. მართლა თქვენი დედა მოვთხა, თქვენ კი გაქვთ დიაგნოზი დასმული. აკია ბარბაკაძე, რომელიც არც ერთ რეალურ შეტაკებაში არ ყოფილა აფხაზეთის დროს. ეი მე მებრძოლების გამოკითხვებს მოუსმინეთ. როგორც კობა კობალაძე და როგორც აი ესენი რა ქვია დავიჭერი ასევკენი, ისევკენი. ნარკოტიკში გაბრუებული სირები იქ ომის დროს, ვინ ვის ესროდა იმას რო ვერგებულობდა ბარეული, აი ვინც გმირი იყო და ნამდვილი ვაჟკაცი იყო უკვე მიწაში წევს. და ბევრი ისეთი, ვინც დასაბასებელი იყო, საერთოდ ვეტერანის სტატუსის გარეშე დადის. და ესენი, ეს ნარკომანები, იარაღით მოვაჭრეები. დღეს ზოგი ვეტერანთა დეპარტამენტში ზის, ზოგი პარლამენტში ზის, ზოგი ხელისუფლებაში ზის, ზოგი ყლინაშვილთან ზის. მე აგერ ვიღაცა ყლემახაჩა, ყლიფონა იმას პარტიაში დაიჯინეს აგერ თარხანამ და იმან კობალაძე ოცნებასთან დაჭიდა და აკია ეგეთ დაცებში გადაჭიდა და ავშენდით და რაღა გვიჭირს ბიჭო და თუ რამე მოხდა კიდე ქვეყანაში 3 წელიწადში 20 წელიწადში სამიობი გქონდა უგაცრავად რა ესენი გამოდიან და უმაღლეს ჯილდოს აძლევენ ვიღაცა ჩაჩიბაიას არ არსებობს ხალხო საქართველოში ამხელა ჩინი კაც მისცე და ამდენი ტერიტორია ჰქონდეს დაგარული ჩაჩიბაია ვიღაცა გამოსირებული რომელმაც 2008 წლის ომის დროს აი გეტყვით ახლა შეხედე 2008 წლის ომი რო ქონდა და მიწებს კარგავდით სააკაშვილი ჩაჩიბაიას, ვლადოია ჩაჩიბაიას უფორმებდა მიწებს უფორმებდა. კოჯორ ტაბახმელაში ერთლარად ჩუქნიდა მაგა აკია ბარბაკაძეს და მიწებს 2008 წლის აგვისტოს თვეში. აი ირმა ყლინაშვილი და ტრაკფხალ მოურავი წმინდანები რამხელა ანკლავია თურმე ეგენი ყველაფერი სინამდვილეში რა და მე რო ეს შეკითხვა დავსვი მე რა ვიცოდი მაშინ ეგენი მეტრაგები თუ იყვნენ ერთმანეთის მე ეს უსის ფაილები რო გამოჩნდა იქ ყველაფერი ეწერა და იმეჭობდი ამას მაგრამ კაცური ხედვით და გრძნობით და ინტუიციით მაგრამ ამ დონეზე რა ვიცოდი ახლა მე ის ჩაჩიბაია მეუბნება ილია ირმა ყლინაშვილთან რო ამაზე ტელევიზიაზე ახლა რა დროისო იმის თემა ბრძოლა არისო იმის ხიდაშელებთან რო და ჩაჩიბაიებთან აბა ჩაჩიბაია რას მეტყოდა ჩაჩიბაიაზე ბევრი სალაპარაკო ამ თემაზე რა გულახდილად გეტყვით ძალიან სიღრმისეულად უნდა წავიდეთ ჩვენ ამის რეალობაში მაგრამ ბიჭო სადამდე უნდა დავეცეთ რო საბოლოოდ დავიწყოთ პრობლემის არსის აღმოფხვრა. ჩვენი ქვეყანა დავადებულია, სამკურნალოა. და ვიღაცა გამოვა იმას იტყვის, შენ სულ ნეგატივს აშუქებ. პოზიტივი კი და იმედის ტელევიზიაზე გადარდი, ანრია ჯოხაძე ცეკვავს, აგერ გაიხდი და კერძს განახებს. გადარდი, აგერ საკუთარი ცოლის უკანალს განახებს ვიღაცა ნოე. განახებს, უპრობლემოდ განახებს. მე განახებენ როგორ მიიყვანენ ბაღში ბავშვს.
და დატოვებს წმინდა ოჯახი და ასე კლეურ სიუჟეტებს, TikTok-ურ ვარიანტებს დაგიტოვებენ და იყავით ბედნიერი. მოკრედი გარ შეიძლება. რა, ასლაპარო პოზიტივი გინდა? მე პოზიტივი თუ გინდა, ჩემს მე რატო მიყურებ? რასელი ჩემგან გამწარებული კაცი ხარ და მიტო ამბობ შენ ამას. გამწარებული ბედნიერი უნდა ვიყო ჩემი ქვეყანა რომ კუდება? ერთი კაცი ბედნიერებას თუ სამშობლო და სინდისი უარყავი მიაღწევ, ნახავ რა პრობლემა არის. მით უმეტეს თუ დებილი არ ხარ და თუ შენ გაქვს იმის შნო, შენი განათლებით, შენი შესაძლებლობით და შენი შნოთი უცხოეთში პური იშოვა და ჭამოდა სვა და ოჯახი ყავდეს, კმაყოფილი რატო ვერ იქნებ ბედნიერი თუ სამშობლოზე არ დარდო? თუ წარსულო ხარ და რა პრობლემა არის? მარა თუ სხვანაირად ფიქრობ ბედნიერებას ვერ გძნობ ბოლომდე. და თუ შენიერი არ არის ბედნიერი, მაშინ ვერ შენიქნები ბედნიერი თუ შენი ქვეყანა გიყვარს. ამაში მთელი უბედურობა. 2,800,000 კაცი არის საქართველოდან ემიგრირებული. 2,800,000. ჩემი ოჯახიც ამ 2,800,000-ში შედის. მე არ გავთავხედები ისე რომ ვთქვა რომ მე ამ 2,800,000 კაცის აზრს გამოვხატავ. მარა ნახევარზე მეტი სასრო გამოვხატავ, ეს ნამდვილად ვიცი. ხო, ასეა. სიმართლის ლაპარაკი არც სარწმუნოების შეურაცხყოფა, არც ვინმეს დამცირება და არც ვინმეს ფეხქვეშ გაგდება. სიმართლის ლაპარაკი არის სიმართლის ლაპარაკი. ახლა რა არის, ცით, მე ამ წუთას არ მაქვს ტექნიკურად მაგის შესაძლებლობა, თუმცა მომავალში ვიფიქრებ ამაზე. რომ განახოთ აი ეს ფრაგმენტი, სადაც ირმა ინაშვილმა და ტრაგფხანამ საკუთარი თავები გამოახატიეს ამ ხატს, მავედრებელის პოზაში ესეთი ხელით და ინგულიკას ემეთი რა ქვია, ესეთი პორნოის რო აქ რა ქვია, თავშალი ასე წაგრული. ჯერ ერთი ეს არაკანონიკურია, ცნობისთვის რომ იცოდეთ რა, იმ კანონიკას აქვს თავისი წესები და ესეთი ფორმა, ესეთი თავშალი საკლა ასე არ მოსულა რა. ეს ერთი და მერე მეორე, ხა არ ვიცი თქვენ დააკვირდით თუ არა, ამათი ფიგურის უკან დგას მეტად მოციფული მამაკაცი, ესეთი ავანტყოფური სახით. წვერი უფრო მოუშვიათ ცოტა და უმგონებია ჩვითონ ცადეს იმაში ჩაჯენა, რა ქვია, ფრაგმენტებში და ალბათ უამრავმა თქვენგანმა ვერ იცნო ის ვინ არის მესამე. მე გეტყვით აგერ მესამე ვინ არის. მესამე არის ზვიადია ტომარაძე. ახა თქვენ გააკეთეთ დასკვნები, რუსეთში დაიწერა ეს ეგრეთ წოდებული აღალი წმინდანების ხატი. მაგრამ მე ამით ასულაც არ მინდა დისკრედიტაცია მოახდინო რუსულ-ქართული ურთიერთობებს, მე მინდა გავუმიჯნო რა. სიმართლე და სიყალბე ერთმანეთისაგან. ვინ არის ეს ზვიადა ტომარაძე? ზვიადა ტომარაძე ბატონო არის რაინდი ვასაძის, მე ასე უძახი, საჭურჭულეთ მწირთველი. უგაცრავად დავლებ ჩაის. რა ხდება ცი? აი ემაში რა დიდ ესპანელ მწერალს იდალგო დონ კიხოტი რო აქ დაწერილი ასეთი, ხო, ხო ყავს ესეთი ამ რაინც, ნუ ამ იდალგოს, ხო, იდალგო კიდე აზნაური არის ბატონო, ესპანურიდან თარგმანი რო გავაკეთოთ და ხო ყავს ის საჭურჭო პირთელი სანჩო პანსა. ნუ აჰა, სანჩო პანსასავით სულხანი არ არის ბატონო ტომარაძე, მაგრამ აი ესე დაახლოებით როგორი როჟა იცი, როგორც სანჩო ადიდებდა მის ბატონს, მის რაინც უხარეს სახის რაინც დააკვირდი და ბრჭყალებში ვამბობ ამას, თუ არა საწინააღმდეგო კი არაფერი არა მაქვს. დონ კიხოტი არის მსოფლიო კლასიკა და წარმოუდგენელია ამას, აი იდიოტი ვასაზე შეადარო, მაგრამ აი ესეთი ნიჰილისტური ბრიყბუბლი, აი ესეთი რო დაიკავებს ეს სახეს, ეს ცნობილი მილიონერი ვასაზე ეკლესიით და ქრისტეს სისხლით მოვაჭრე გნიდა, აი ესე რო დაიკავებს სახეს, ქავითომ რო
ქარისტის კუნებთან ბრძოლაში შედგა, მე ხა სიგნიფიკაციას ვაკეთებს რა ხდება სინამდვილეში და აი იმ ხატის ეგრეთ წოდებული მათი ახალი წმინდანების ხატის უკან აფარ დატრიალებს რა. და სინამდვილეში რო სკოლა აქვს საქართველოში ვასაძეს გახსნილი მილიონერთა, სადაც ერთმა ბავშვმა რო ისწავლოს 10000 ევროს ღირებულების გადასახადია, რომ არ ვიცი წელიწადში თუ თვეში, თუნდაც წელიწადში იყოს, მაგრამ მე ვიცი რომ მგონი წელიწადში არის, თვეში არის უკაცრავად მაპატიეთ ეს. და ვინ არის იცი თქვენ მისი სკოლის მთავარი როგორ გითხრათ ახლა ამისი აკადემიის რაღაც სკოლა იქ ვარსკვლავების სვიაც სიდან ბატონი ჯაღმაიძე არის მთავარი რელიგიური როგორ გითხრათ ახლა სულთმომფენი იმ გარემოს სწავლობენ იქ პარლამენტის შვილები და ესენი და ისინი და ისინი ბევრი არ ვიცი ახლა დაარქვე სკოლა წმინდა გიორგი თუ ესა ვახტანგ გორგასალი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე არც ერთი ობოლი იქ არ სწავლობს არც ერთი ომში დაღუპულის შვილი იქ არ სწავლობს დადის ჯაღმაიძე და იღებს ქრთამად ფულს რომ მე ეს ჯიპიდან შეატორმოზოს ასე ამგენის აქციებს და გადმოწიოს ხელი და ასე გააკეთოს და სახელი და მამისათა და ძისათა და სულიცა წმინდისათა თქვას და დალოცოს მრევლი უბრალოდ ფანატიკოსთა ბრბო გოშიების და ფსევდო რაინდების როგორ შეიძლება დონ კიხოტის მოხსენიება ცუდად როდესაც ან იმას იდეალების წამდა იმას წმინდა იდეალების წამდა და როგორ არიგებს სანჩოს რო აი ესეთი აი მართლად რო დანიშნავს კონსულის რო აქ ალის ცრემლებმა არ მოგატყოს სანჩო სამართლიანობის განშჩის დროს როგორ გონია რა თქვენ დონ კიხოტი მილიარდელი იყო როგორც ლევანა ვასაძე ან ის არა ქვია ტომარაძე სანჩო პანსასავით ისა ბრიყვი არის როგორ დაშლია რა აი ამ სუსის ფაილებს პირველი ხვდები რომ ჯაღმაიძესთან ერთ-ერთი ნდობი დაჭრული პერია ვინც დარბის და ვინც ასრულებდა მის დავალებებს რომ აი ჩვენს წინა აღმდეგ სამოქალაქო საზოგადოებაში ჯაღმაიძე არ გამოჩენილიყო ამას გაიკეთებია ინტერვენცია და ეს უნდა დამსხმოდა ეს ნაბოზვარი ამათ ახალი წმინდანების ხაზზე გამოსახული პროჭი უგან როდგა ზარიერგარჩი გირმაინაშვილის და თარხარმაურავის გვერდზე და უნდა მოეხდინა ჩემი მხილება რომ თურმე მე ვებრძვი ეკლესიას და ვებრძვი ქართულ მართლმადიდებლურ სიწმინდეებს აი ეს გამოსირებული ეს რა მართლა ეკლესიის და ქართველი ხალხის სარწმუნოებით მოვაჭრე დაჯგუფება რაც ამგენმა ახლა ერთობლივად ზიანი მიაყენეს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას თავიანთი აი ესეთი სტალინური შეფუთვებით გაცხმტერება მოახდინეს ზოგადად სიწმინდეების შეურაცხყოფა მიაყენეს ამ წმინდანებს ხო აი საბერძნეთის ხო არ არის რუსეთი საბერძნეთში არის წმინდა მატრონას ფრესკები გამოსახული და მას პატივს მიაგებენ მართლმადიდებელი ქრისტიანები არ შეიძლება როგორ შეიძლება წმინდანს კონდეს და წმინდანის აღქმა მოხდეს ეთნიკური ნიშნით წმინდანი აი წმინდანი უწმინდურობა ის სხვის სიწმინდეს რო შეურაცხყოფ და ესეც შეიძლება იყოს მარტო ნატაია ფერაძე და მე ნამდვილად გეტყვით ამ წუთას რაღაც რო არა მაქვს და შესაძლებლობა არა მაქვს იმიტომ დავზურძნობ ზუსტად გადავიტანე ვირუსი და არა მაქვს ის ემოციები და ის ძალა რომ ბოლომდე წავყვე ამ საკითხებს მე უახლოეს პერიოდში მე ამას გავაკეთებ აუცილებლად გავაკეთებ აი ის ნაბოზვარი ელისაშვილი რო გამოდის და კიდე მხარს უჭერს ფერაძის აქციელს და შეურაცხყოფას აყენებს დედამატრონას ხალხს აი ეს არის კიდე უბედურება რუსი წმინდანი და სერაფიმ საროველი და ესენი აბა არა ყავს რუსებს წმინდანები და ვიღაცისთვის შეიძლება მისაღები იყოს და ვიღაცასთვის თუ არ იქნა მისაღები რა ვქნა ელისაშვილი გავხადო წმინდანი საკუთარი მუტელი დიშვილი რომ მიიყვანა მისი ეგრეთ წოდებული
პარტიის წევრის იოსელიანის მოადგილეთ იქ სახალხო დამცველად რო დანიშნა და სანამ აქედან ყოველდღე დედის მუტელს არ ვაგინებთ მაგელის საშუეს მანამდე რო არ გამოიყვანა იმ ეგრეთ წოდებული ბუნაგიდან შენ მე ერში მითხარი წმინდანობა თუ არა ღმერთთან ღმერთი განსჭის ვინაა წმინდანი და ვინ არის ჯოჯოხეთის მაშხალა და ელისაშვილი გამოდის და აკეთებს ელისაშვილი არ ჩვეულებრივ ჩაჯმული ტიპი კარგად დაუძაღა იმ ბერძენმა ტიპმა არ შეიჯვა კი არა თავზე გადაიჯვა ბიჭო ამ კაცმა ანუ ამაზე მეტი რა უნდა აღუწერო მისი დიშვილი რომ მიიყვანა იქ იოსელიანთან სახალხო დამცველის აპარატში ამაზე მეც ვერ გააკეთებს ტიპი ხელისუფლებაში მოსული არისო და ნეპოტიზმის და კორუფციის ყველაზე აშკარა მაგალითი გააკეთა და მე გვაჯერებდა ის მისი ყლექალა დიშვილი რომ ეს ნორმალური იყო და ეს იოსელიანი ქართული ოცნების დამფინანსებელი მისი პარტიის წევრი და თანამოაზრე დღევანდელი ხელისუფლების აგერ მცხეთაში კუპონებზე შეძენილ ელექტროჰეს ფლოპს საიდანაც პარავს ქართველერს ენერგიას ფულს ძალას და პლუს ამას რასაც აკეთებს ამისანაცვლოდ კი ეგერ კალაძეებთან კოლაბორაციაში მყოფი დამჯდარი იქ და შენ დაუკარ რა კარგია ცხოვრება ხო მოკლედ მე ალბათ ველოდები ახალ ხატს ბჭყალებში სადაც ბიძინა ნეტარი ბიძინა იქნება გამოსახული მარჯვნივ იქნება ტანჯული ირაკლინ და აქეთ მარცხნივ ტეტრამორფის ფრთებით თუ არ იცით ტეტრამორფი ირმაინაშვილი შეეკითხეთ რა არის გამოსახული იქნება პაპუაშვილი და ამ ახალ ხატზე აუცილებლად ჩვენ ახლა იცი რა ხუმრობა და ბჭო როგორ უნდა გავიგოთ აბა აი ყველა მე ამდენი ხანი ვთვლიდი რომ ეს ადამიანები იყვნენ ნაზირლები რა აი ეხლა უბრალოდ ეგენი მე მეწოდებია ირმა ინაშვილი და თარხან მოურავი ორივე მეწოდება გულახდილად გეუბნებით რა მე ამ ხალხზე ვერ რასოდე სერიოზული კრიტიკით ვერ ვილაპარაკე ვერ დავკავდები რა აი ვიღაცა წერს წმინდა თარხანა და წმინდა ირმა ვინც ის რამდენმა სანთელი დაუნთო ამ გაჭირვებულებსო არ ვიცი რა ეთყობა მიუვათ ნეტავი მიუვიდეთ მე არა ვარ წინა აღმდეგ მე ვინ მეკითხება მაგრამ ნეტა მაგენს მართლა უნდა უნთებდეთ სანთელს და უნდა ვიხსენიებდეთ როგორც შეეციოთ ღმერთი ამხელა უწმინდურებაში მყოფ ამ პარტავენ ბრიყვებს და ხო აი ვიღაცა მეუბნება სახელი და გვარი არა აქვს სამწუხაროდ რა შენე ბიჭო რას იგინები ეს შენ დედაც მოთხანგილე რა და გადაარტე ეგ რიმეძე და არ შეგაგინებენ ჯიგარა ხო აი მართლა უნდა იმავშებოდეთ რა უნდა გქონდეს ამ ხალხის მიმართ რაღაცნაირი სიბრალურის სიბრალურის შეგრძნება იმიტომ რომ არის ადამიანები ვინც უნდა გიყვარდეს ჭეშმარიტ ქრისტიანს არის ადამიანები ვინც უნდა გეცოდებოდეს ჭეშმარიტ ქრისტიანს სიძულვილის ადგილი გულში არა აქვს არა მაგ გულახდილად გეტყვით სიძულვილი მაგრამ რა არის იცი რო დავფიქრდები რომ სიყვარულის არა მაქვს ამათ მიმართ რა წარმოუდგენელია რომ აი სიყვარული მქონდეს ხალხის მიმართ ვინც მე სამშობლოს მართმის მე არ უმალავ მე არა ვარ კარგი ქრისტიანი მე არა ვარ მისაბაძი მაგალითი მაგრამ არც ეგენი არ არის მისაბაძი მაგალითები თავები რომ იმაზე გამოხატეს რა ქვია კანონიკურად ახლა ბჭალებში კანონიკურად ეგ იყო აი გულახდილად გეუბნებით ეს იყო ჩემთვის საზღვარი აბსოლუტურად ყო კიდე აქამდე რაღაცა კრიტიკის დონეზე შეიძლება დავფიქრებულიყავი და მე თქვა რომ აი ნუ ასეთი მამაძაღლები ხართ ეს რო გააკეთეს ესე იგი წარმოგიდგენიათ ამათ ღმერთთან მიაჩნიათ საკუთარი თავები ღმერთთან მიაჩნიათ საკუთარი თავები ღმერთთან ვიცი
მაკულატურა გამოიტანეს და აჯერებენ ხალხს, რომ აი შეხედეთ ქახალზე რამდენი ისა გვაქვს, რა ქვია, ხმები ტრაქში გაიკეთოს იმა ინაშვილმა და აკუჭოსაც და გაიჭოს უკინე და გაარჩოს თარხანას კიდე. და ვინც აყავს იმ პარტიის დაფინანსებაში მიღებულ მილიონებში. 20 კაცი რო ძოვს და ხარ კმაყოფილი. ხაკედან ხა რა იცი უსახელო უგვარო ტროლები ვინც იგინებით მე მესმის თქვენი გულის ტკივილი თქვენ თქვენ გარდა ამ ხელისუფლების აწარმი ქარხანა სადაც აი ჩემ ახლობელს ახლა გულახდილად გეტყვით მткиვა რა არა არ მინდა ამ ეტაპზე ამაზე ვილაპარაკო მაგრამ აი ესეთი გამოსვლების გულისთვის წართვეს სოციალური დახმარება, იმიტომ რომ არის ჩემი ახლობელი. რა უნდა ვილაპარაკო ახლა მე? ვიღაცა როა კომენტარს ვერ დაწეს, ა იმ სოციალური დაზღვევის უფროს, იმ აგენტს ეგრეთ წოდა, იმას დედა აქვს მოთხოვნა პირდაპირ ეთქვი რა, იმიტომ რომ მე მაგასაც ჩემნაირი ტიპი თუ დამაჯდებოდა ზურგზე, მე მაგას არ ვისურვებდი, მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ, რა დღეში არის ქართველი ხალხი? რამდენ ვიღაცას ეყოლება ახლა გაჭირებულ შემაერი კომაგი ეყოლება? ან მე ყოველას პრობლემა ვიცი. რამდენ ადამიანს დაჩაგრავენ? რამდენ ადამიანს გააუბედურებენ? ხალხს მაცივარი არ აქვს ბიჭო სახში. საფხუშ წყალი რო შედოს. თუ არა ხორცი რო დიდი ხანი არიდება გაჭირებული ხალხის მაცივარში და გაკეთებული საჭმელი რო დიდი ხანი არჩება, ეგ გასაგებია. ანუ რა ადამიანებს ართმევენ სოციალურ დახმარებას? და ამას აკეთებს ხელისუფლება, რომელიც მოიყვანა იმ ადამიანებმა. ამაზე გვექნება ცალკე სალაპარაკო. მაგრამ სანამ ახლა ამაზე სალაპარაკოთ, მოვიცლიდე და გადავიდოდე მე ამ ყველაფერზე სალაპარაკოთ. მე მინდა რომ აი ეს ორი არსება, ორი მატყუარა, ორი დისკრედიტატორი ქართული პოლიტიკის და ქართული სიმართლის და ქართული მართლმსაჯულების და ეკლესიის. რეალური მტრები ესენი ისინი. გნიდები. საბოლოოდ გავაკეთო მათი ლუსტრაცია რა. ჯერ ბიჭო, აფხაზეთში ხატი შეწირეს. აფხაზეთში. და ხატი ჩაიტანეს როგორი კონდიციით, იცი, მე პირადად არ მაქვს ამაზე არსებითი პრობლემა, იმიტომ რომ უფლის მადლი შეიძლება ნებისმიერ ფორმატში დაიშვას. არის ხატები გაზეთის იმიდან მოდით მირონი. მაგრამ როცა კაცო პოლიტიკოსი ხარ, როდესაც ამხელა პრობლემები არის ჩვენ შორის, ხო? აფხაზეთში გულისხმობ ამას. კარდონზე გადაბეჭდილი რეპროდუქცია რატომ უნდა შეწიროა იქ ატონში? რატომ უნდა გააკეთო ეგეთი რაღაცა? თუნდაც იმიტომ რომ ვიღაცას სალაპარაკო არ მისცე. და რა მოხდა იცი მე? აი შემოუბრუნეს და უკანის როლის. როგორი პრივეტიც გააკეთეს ისეთი ატვეტი მისცეს უკან. წარმოადგენსო ისეთ ღირებულებასო, რომ აქ დავდოთ. მე იმას არ ვამბობ, რომ ის პასუხი იყოს წორი. მაგრამ ამგენს ფულის გადახდაც კი დაენანათ იმისთვის, რომ ხატი ისეთ კონდიციაში შეეწირათ ჩვენი ურთიერთობების გულისთვის. ამგენის ჰაიპს გამოკიდებული რეკლამატორი დედები რომ მოვთყან ამათი რა და შემიყვანოს კიდე ირმაში ინაშულად უნდა იმ ხალხის სიაში ვინც მაგას აგინებს და ლანძღავს. პროსტო მე მაგენისგან განსხვავებით დამსახურებულად ვეუბნები ამას ყველაფერს. წმინდანი. უი ბლიად. ახლა რაც შეეხება ქართულ დიასპორას და ქართულ ემიგრაციას განსაკუთრებით რუსეთში. ვისაც იმედი გააქვთ, რომ ინაშვილი მაგ ჩამოსული რაღაცას იზამს, მორგოშია რაღაცას იზამს. არა, ჩემო კარგებო, არა.
თქვენ ნებისმიერი ფორმატით თუ გგონიათ, რომ რადგან მე ახლა ამას ევროპიდან ლაპარაკობ, მე წერი ვარ ამურთიერ, ნუ ასეთ რაღაცებს ახვევენ ძირითადად ამ იმაში, რა ქვია, თავის-თავის გასაправებლად, თავის-თავის სავსი ნაკეთები სიმახინჯის დასამალად რა. მე ვერ მოიძებნება კაცი დედამიწის სულგზე, რომელიც მე ბრალს დამდებს პოლიტიკაში პოლიტიკით. გამეკეთებიოს ის და ამეღოს ის, რაც ადამიანის ცხოვრებას სulis. ან თუნდაც სუფრისპული როჯდებიან შლიან და ჭამენ. გულახდილად გეუბნებით ამას რა. ჰა, მოიძებნეთ, გამოდით თქვენ დედამოწყვილები. ხო ხართ, ხო ყველაზე ყველაფერი იცით. რა ვიყიდე, რომელი ვილა ვიყიდე, რომელი სასახლე ვიყიდე, რომელი მანქანა ვიყიდე. ვის რა ვაჩუქე, ღარიბაშვილი ვიტყე ვაჩუქე ჩემცოლს თუ ისინი მალდივების კუნძულზე წავიყვანე თუ რა ვქენი. რა რითი ვიხმარე საზოგადოების ინტერესი ან საზოგადოება? ერთი ფაქტი არსებობს ამისი. თქვენ მაგ ირმა ყლინაშვილებო, ჩაჩიბაიებო, ტრაკფხალმოურავებო, გოშიებო, მორგოშიებო, დაწყებული ბიჭო, ქართული მიწა ერთი ლარიდან აგაქთ მისაკუთრებული. ჩვენ როცა მაგ მიწის გულისთვის ომობდით, თქვენ მაგ მიწებს იპარავდით. აი ეს არის სიმართლე. და თქვენ ამაზე ლაპარაკის გეშინი გამოვა ვიღაცა და მეტყვი, შენი უძდელი ასე, შენი უძდელი ისე. სტილობა გინდა? აა, როგორ სტილობა გინდა? როგორ უნდა ველაპარაკო ახლა მე ჩაჩიბაიას, ღარიბაშვილს, ივანიშვილს, სააკაშვილს, როგორ უნდა ველაპარაკო ამათ? ბატონო ბიზინა, ბატონო მიხეილ, ბატონო დავით, ქალბატონო ირმა, ბატონო მორგოშია, ის საერთოდ ბატონო კი არა, საერთოდ ის ალკე ფენომენია. მაგრამ მაინც რა. აი რა გინდა და როგორ უნდა გელაპარაკოთ აბა თქვენ? მითხარით? როგორ გინდა თქვენ? ქრისტემ რო თქვა ასე, რომ ხორებსო მარგალიტები არ დაუყაროთო? არა ხარ თქვენ ხორები? ა? ამ ხელა ქონება რო გაქვს მოპარული ჩემიერის? ე თუნდაც აპატრიარქოში ჩაბუდებულო ყანდურებო, ატმი კურკიტოლა და ჭერმი კურკიტოლა რო გინოდათ? აა, არა ხარ თქვენ ყანდურები? ხარ თქვენ ყანდურები ხარ. აა, ახლა ესე მეუბნება, ჰო, შეჩმორო, სადიყავი 250 წელს სად უთამაშებდი ტრაქს? ამას მწერს, ამ კომენტარს წავიკითხავ, სახელი სურათი არ აქვს და ის აქვს, რა ქვია, მოკლედ ლათინური ასოებით U S H A, მერე არაბული ციფრებით 5 19 20 30 50. ამას უნდა უპასუხო მე. ოღონდ თქვამი, ხანდახანო დომილიო ქრუაო რჩეულიო, ხო? ნი, ეგრეა. ეგრეა, ეგრეა სამწუხაროდ. გაგიმარჯოთ, ჩემო კარგებო, მოგესალმებით ყველას. აჰა, ჩემი მთავარი მიზანი რა არის, იცი? აი ამ ლაივის ჩაწერის, აი აქ ეთერში გამოსვლის. მიჭირს და ძალიან მიჭირს საუბარი. მაგრამ ეს იმდა დროულად უნდა გამეკეთებია. და მე მივიჩინებ, რომ ეს გასაკეთებელი იყო რა, რომ ხვალდაზე უკვე ეს დაკარგავდა აქტუალობას. ამიტომ ჩემი სათხოვარი იქნება ეს, რომ გააზიარეთ ეს ვიდეო ლაივი და მოასმენიეთ სხვასაც და შემომიერთდით YouTube-ზე, შემომიერთდით. ჩემი თხოვნა იქნება, გამოიწერეთ ეს არხები. მე არა მაქვს იმ ხელა საშუალებები, მაგათ რო აქვს პროპაგანდონისტებს თავიანთი კუტოკები რო აქვს, გახსნით, მე მაქვს მხოლოდ ჩემი სოციალური სივრცეები რა. ეგ არის ასე ჩემო კარგებო. ამიტომ გულახდილად გეუბნებით, მე არასდროს არ ვწუწუნებ. როგორი ცხოვრებაც მქონდა, როგორშიც ვიმყოფები, მე მადლიერი ვარ ჩემი ღმერთის ყოველდღე რო ვიღოცებ მადლობას ვეუბნები, რომ ძალიან დიდი გამოცდილება მომცა მანახა რეალურად ადამიანები, გამოცნო მათი ნამდვილი სახეები ყველანაირი ნიღბების გარეშე და
ამაზე მეტი მედნიერება რა არის, რომ შენ იცი ვინ ვინ არის რა. პირველ რიგში შენ შეიძლება თავი უნდა გაიცნო და მე უნდა გაიცნო რეალურ რაცხვები, მაგრამ რეალურად რა, იცი, როცა აი ამ ხელას იყალბებს ეჯახები, ხო? ეჯახები, ან პატრა გამოცილებაც არ მაქვს რა. ა ჩემი ქვეყანაში ცხოვრების გამოცდილებიდან დაწყებული უცხო ქვეყანაში ცხოვრების და მოღვაწეობის გამოცდილება მაქვს, ხო? და შედარებაც შემდარებლასაც გამოვდგები ყველაფრის, საზოგადოების, პოლიტიკის, ჩემი გადასახედიდან, ჩემი სუბიექტური აზრია. მე გულახდილად გეტყვით, რომ ამ ხელას იყალებს რაც ჩვენს ქვეყანაში ტრიალებს და რაც ჩვენ გვაქცევს, და ეს არის ზუსტად მიზეზი იმისი, რომ ჩვენ ვიქცევით. სიყალბე. სიყალბე. აბა სხვა რამე არის მეტი, კაცო? სიყალბე ეკლესიაში, სიყალბე ჟურნალისტიკაში, სიყალბე პოლიტიკაში, სიყალბე სკოლაში, სიყალბე ჯარში, სიყალბე პოლიციაში, სიყალბე საზოგადოებაში. აი ეს სიყალბე ხუბავს ზუსტად. და ამის თქმა, რომ ეს სიყალბეა, გამიგე? ჩემი მხრიდან ეს აღმოჩნდა ყველაზე დიდი უპატიებელი ცოდვა. და ამის გულისთვის ვიქენი ზუსტად განდევნილი მე ჩემი ერიდან. მე არ მეშინია სიგვდილის. მე რო სიგვდილის მეშინოდეს, მე ამას არ გავაკეთებდი დღეს, რასაც ვაკეთებ. თუმცა მე ვიცი ეს რა რისკებთან არის დაკავშირებული. არის კატეგორია, ვინც ამას საერთოდ არ უძახის, არანაირი რისკის საქმეს. მე ამას ახლა გეტყვით რატომ ლაპარაკო, მაგრამ კატეგორია, რომელსაც ამას არ თვლის რისკის ფასად, დღეს სიმართლის ლაპარაკს, თუნდაც აქედან, საიდანაც მევა. არც ჩემ ქვეყანაში არ დამინახია იქ ასეულობით აქციების დროს. ასეულობით აქციების დროს. გულახდილად გეუბნებით ამას. როდესაც მინისტრებთან, მინისტრის მოადგილეებთან, პრემიერ-მინისტრებთან და ასე შემდეგ, მაგათ კაბინეტებში ვარდებოდი დედისტრაკის კინებით და კიდე ბევრ მაღალაკებთან. აი ეს არის რეალობა. აი ეს არის რეალობა. აქ ერთი მაგინებელი ყავს გიორგი. ტყე და ისინი აქ დაყერებული რაღაც ფონი. ეთყობა ღარიბაშვილის მუტები ცოლის ტყე არის რა ეს. ქართველი ხალხის კისერზე რო გადაერთ. გიო, რას გეტყვი, იცი? შენ ისეთი გიო ხარ, როგორც ის არა, ქვე თარხან მოურავია მეფე და როგორც იმა იყლინაშვილია წმინდანი, გამიგე? აა, ესეთი რთულია თქვენთვის სიმართლის ლაპარაკი, მე ასიზამ, სიმართლე იქნება ბოლომდე ნათქვამი. სიმართლის ძალა მე ვიცი სხვადასხვაშორის რა არის. იმიტომ რომ თქვენ არ გეშინიათ ამწუთას ტყვიის. ერთი კაცი რო გამოდგეს და ხა ტყვია გესროლოთ თქვენ, გაასახებთ ტერორისტად, გაასახებთ ავადმყოფად, სულელად და ასე შემდეგ რა. და ნუ ამ კაცს ბოლოს გაუგეთებთ ლიკვიდაციას და დამთავრდება ამით ყველაფერი. მაგრამ სიმართლე რო თქვენ ტყვიაზე მეტად გაზიანებთ, ფაქტია. პირდაპირ სიმართლის მთქმელ კაცს ვერ მოკლავთ. მოკლავთ და ნუ თავისთავად ეს გამოიწვევს სხვა პრობლემებს და თან რაღაცა არის, იცით? თუ ვინმე გაბედა და იმაზე მეტი სიმართლე თქვა, ვიდრე ტყვია შეუძლია გესროლოთ. ხო, ანუ ეს უკვე ძალიან სერიოზულ პრობლემას შექმნის თქვენთან მიმართებაში. აი ამაშია სიმართლის უპირატესობა, ვიდრე თქვენს წინააღმდეგ ტყვიების როლის. მე გულახდილად გეტყვით, გიცნობთ კარგად და თქვენ როდესაც ეროვნულ ხელისუფლებას სიმართლის ფორმით ვერაფერი ვერ ესროლეთ, თქვენ ესროლეთ ტყვიები. ამიტომ მე თქვენ გიცნობთ, თქვენ ხელისუფლებაში ხართ იმ დღიდან, რაც დაამხეთ ქვეყანაში ეროვნული ხელისუფლება და ცდილობთ მთელი ამ ყველაფრის მერე ეს ხელისუფლება შეინარჩუნოთ ტყვიებით. მაგრამ დამიჯერეთ რა, თქვენ კი არა, ფარაონებმა დაამთავრეს თავიანთი მოღვაწეობა და გადაიქცნენ მტვერად და თქვენც არ ახართ თქვენ ფარაონები, არ თქვენი პატრონები არ არიან მეფეები და ნუ რა თქმა უნდა არც მათ გვამებს ელოდებათ პირამიდები. შემიძლია ასე გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ეფემერული მოვლენები ხართ რა. ისტორიის არცერთ კიბეზე და არცერთ საფეხურზე დამრჩენი არსებები არ ახართ.
აი ძა როგორი უხიმ ხამ როჟები ხარ, იცი? ვიღა და ბახტაზე რო ყავდა რა, ივანი შვალედური პერსონა რა. აი ნუ არც ღვინო, არც წყალი, რაღაც აი შვალედური ქინზი რა, საქართველოს პრემიერი. აი ხო არა, ბევრი ყავდა იქ ნაძირალა, მაგრამ როგორ იცი? არსად გამოჩენილი ქინზი, რომელსაც არანაირი წარსული არ ქონდა, მოიყვანეს და დადეს. აი როგორი ტიპები ხართ, იცი? როგორც აი მაგალითად გახარია არის რა. ივანიშვილის საჯდომიდან გამომძვრალ დროში, ახლა სანამდე ეს ახალი წმინდანია კიდე, სხვადასხვა რუსული ფესვებით. როგორი ტიპია, იცი? აი რას გავაკეთებდი, რაზე გავაკეთებდი იმას, რა ქვია, კომენტარს? გახარიას ტიპი, ვიღაცა კლიავი რა თქმა უნდა, უზის ნაციონალური მოძრაობის მდედრია ეს ასისღარი როჟა აციკლიცე, ყლიცლიცე. ხო და მიდის დიალოგი და ნუ მოკლედ ის ყლიცლიცე ლამის უნდა თქვას, რომ აი მასთან გახარიას ჯგუფთან აქ ისა რა ქვია ალიანსი პოლიტიკური და ესე უნდა არა გვაქო ჩვენთან ალიანსი, ეს თქვენან გაქვთო ჩვენთან ალიანსი, ჩვენ თქვენთან არა გვაქვს ალიანსი, ის როგორ გავიგეთ, ჩვენ თქვენ გამოგიყენიეთო. ესე უთხრა გახარიას ტიპმა, გამიგე? და ამას აგონებენ ხალხს. და ჩვენიო ამ მომრჩეველიო ამას გაგვიგებს. გამიგე? და პოლიტიკოსი და პოლიტიკა, რომელიც დაფუძნებულია გამოყენებაზე, რა. აა პოლიტიკა ისედაც ბევრი რამე მოსულა, მაგრამ აი ეს საჯაროდ ყველანაირი ნორმების დარღვევა, ჩამოშლა, გაძაღლება და გაუბედურება. ეგრე არ არის ჩემო გარკვე რა. რაღაცა საზღვრები მა ეს ციცერონი ამბობდა ბოლოს, მე მეც კი გავიყიდეო რა. გამოდით თქვენ და მოტყულებთ ციცერონზე მეტი მაგრები ხა. დაადებით თქვენს კისრებს, ჩამოიკიდეთ ესეთი პატარა აბრა. დააწერეთ, ვისი საკუთრებები ხართ თქვენ პოლიტიკურად, რომელი დაჯგუფების, ივანიშვილის ხართ, ნაციონალური მოძრაობის ხართ, თუ ვისი ხართ, ვინ დგას თქვენს უკან. მოდი აქ ძალიან აქტიური ბიჭი გვყავს ჩვენ გიორგი და მე ამის სამასლარს დღეს გავაპრავებ. ანუ ეს არის სამასლარი, რომ იცოდეთ, რასაც უხდის უშიშროება რა. აი ეს ბიძინა ივანიშვილების პლასტიკური ბარათების ბეჭდავი რო არის რა, ლილუაშვილი სამასლარს უხდის. ტროლებს, რომლებიც აი ცნობილი სახეების და წარსულის ადამიანების ელექტრონულ ლაივებზე შემოდიან და ახორციელებენ წინასწარ დაგეგმენ შეტევებს ესეთ შეურაცხყოფებით და ამით. Ну მე მესამეთ მოვიხსენია შენი სახელი და აი ესეთ რაღაცას დაგაბარებ შენს უფროსთან, გიო. ასე გადაეცი, რომ და ბევრი ვიდეო გადამიღეთ, ბევრი ფოტო, ბევრი მოხსენება დამიწერეთ. მე ყველაფერს ვეცნობი აქ რა. მე რო გამიშხავდი და ის უშიშროების ფაილები გავიგე, აი მაშინ აი ხეზე რომ მიფსია, ისიც კი დაფიქსირებული გაქვს. მაგრამ მე არ მეშინია, იმიტომ მე ტრადიციული მამაკაცი ვიყავი ყოველთვის, არ ჩემი სექსუალური ცხოვრების არ მეშინია, არ ჩემი მოშარდვის არ მეშინია, არ ჩემი ტუალეტში გასვლის არ მეშინია და ასე შემდეგ. აი მოკლედ რა მინდა იცი რო გითხრა, გიო, მე აუცილებლად გადავიღებ სურათს წელს ქვევით და გამოგიგზავნი შენ ჩემი მამაკაცური ღირებულებებით და დაკიდოს შენმა უფროსმა საძინებელში, მის საძინებელში საკუთარ ცოლს, რო ვერ მოტყავს, შეახედოს ჩემს სასქესო ორგანოზე. აი ამას კითხე შენ. ახლა წადი და გადაეცი ეს შენს უფროს. მე ბოდიშვიხდი ამ ხელა საზოგადოების წინაშე, მაგრამ აი ეს უწება თქვენ არ იცით რა ხდება რა, რომელიც ფულს გადაიხდის იმაში, რომ ინფორმაციის ჯერ ინფორმაციას გააჩნია რა, ქართველი კაცი რო კონგოში დაიგარგება, მეუმარი ბიჭი, რომელსაც ბატალიონი სიცოცხლე ყავს გადარჩენილი სოსურაულზე, მაგ ლაბარაკი, მაშინ მაგ საქმეს დავზდები აქ ეთიკეთ, ხო? და უშიშროება ფულში ხდი და იმაში, რომ ვიღაცას რესტორანში დავებადიჟები და ჩაეწერათ, რომ აბა მე რა გეგმემი მქონდა ამასთან დაკავშირებით. და რა ინფორმაციას ფლობდი.
ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფო ზრუნავდეს ჩემთან ერთად, ჩვენთვის ყველაზე დამსახურებული ადამიანის სამხედრო 2008 წლის ომის ვეტერანის გმირი კაცის გადასარჩენად, დაინტერესებულია იმით, რომ რაც შეიძლება ჩუმათვიყო, რომ იქ კაცი მოკვდეს, იმიტომ რომ კარგად ჩავარდა ის იქ ჯუნგლებში და უნდა მომკვდარიყო, იმიტომ იმან ბევრი რამე იცოდა, ის ცოცხალი აქ არ ჭირდებოდათ. და იქ კიდე ის ჩემი სურათი, როგორც გითხარი, მე პირადად გამოგიგზავნი გიო შენ ამ საღამოს მაგას, მაგაზე გულს არ დაგწყვეტ რა, დამით დამიჯერე, შენ უფროსაც ეყოფა და შენს გეყოფა, შენ შეგიძლია გაამრავლო და დაიგე რეპროდუქცია, ძალიან მარტივია და შემხედოთ მე ყოველივე აქტის წინაშე, იმიტომ თქვენ არაფრის ტრაგი არ აქვს და დაკმაყოფილეთ. აი ეს არის სინამდვილე. მე თქვენ ვიცი როგორ უნდა გელაპარაკოთ თქვენ ხოლმე, მაგრამ თემებურება რა არის ცი? ამ ხალხს უამრავს, უამრავს და უამრავს. კიდე ჯერა, რომ აი ამ შენობებში, იმ ინსტიტუციებში ადამიანები ზიან რა. ხალხი ზიან, ხალხი კი არა პროჭები ზიან. უმრავლესობა იქ არის პროჭი, შოული სამშობლოს მოვალატეზის, მტერიზის იქ. ოკუპირებულია როგორც ერი, ისე ყველა ერის სახელით, ყველა უცხება, რომელშიდაც უნდა კეთდებოდეს ეროვნული საქმე. აა, ამაზია საქმე. რომ მეგონა უარეს დღეში ვიყოფე რა ხო, ჩემი მე საერთოდ რისი მომხრე ვარ, იცი? უნდა გამოქვეყნდეს ეს უშიშროების ფაილები, რაც გამომჟღავნდა რა. მე ამის მომხრე ვარ. კიდე ერთხელ გეუბნებით ამას, რომ ჩვენ უნდა აი თუ რამეს დავამარცხებთ დღეს, ამხელა ფულია ჩადებული ჩვენიერი ცნობიერების გარკვეულში, ჩვენ დავამარცხებთ აი ამ პროპაგანდონურ მანქანას იმ რეალობით დავამარცხებთ, რასაც ესენი ფარულად გვიკეთებენ. აი ეს არის რეალობა. გადაშლი და კითხულობ, რომელი მამაოს, რომელი დედაოს განყავს შვილი, ან რომ ვინ ვისგანა ორსულად. გადაშლი და კითხულობ, ვინ აიწია ანაფორა და ვის მიცა ტრაკი. აგერ გადაშლი და კითხულობ, ვინაა ჩოხოსანი და ამ ჩოხას როგორ იწევს, და ანაფორა აიწია და ჩოხას არ მიცა ტრაკის მისაცემად. რაინდები უკაცრავად კომენტარს წავიკითხო. ახლა მე აქ არავინ არ დამიპატიჟები ხართ, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მიბრძანდეთ, აქ მე არავის არ ვთხოვ, რომ ან არიან კატეგორია ვინც იცის დღევანდელი ეთერის მოტივი. მე ვლაპარაკობ ერთ ადამიანზე კი არ ვლაპარაკობ, მე ვლაპარაკობ სისტემაზე. ხატად და მსგავსად ვინც აყავს შექმნილი ზუსტად დავესესხები, აი ხატად და მსგავსად ვინც აყავს დღევანდელ მახინჯ კრიმინალურ ავტოკრატიულ სისტემას შექმნილი, აი იმ ხატის და მსგავსების სახელით ვლაპარაკობ, აი რა დღეში იმყოფება დღეს მთელი ერი. თუ არა უფალი ამბობს მცნებაში, რომ არა ხმენ თავი შენისა კერბი, როგორ არ კერბი, ხატებზე დაიხატეს ბიო თავი. და ახლა იძახიან იმას, რომ ხატები ეს ჩვენ არ აბართ. მე ვამბობ, რომ ეგეთი დამოკიდებულება არის საშიში. ზოგადად არის საშიში. მიუღებელი კი არა, ესაა საშიში. მიუღებელი ჩემთვის შეიძლება ვიღაცის აზრი იყოს მიუღებელი, ვიღაცის არ იყოს მიუღებელი. საშიში რა არის, იცი? მე მინდა და რო არ მინდა, მე რო არავინ არ მეკითხება, მაგრამ ვინ უშდენში რო ამას მტენიან. ეს არის საშიში. და ახლა კიდე სანამ ჩემი საუბარი დასრულდებოდეს, მინდა რომ საბოლოოდ აგერ ვთქვა ემიგრაციის გასაგონად. ირმა ინაშვილმა და დავით არხანმა ურავმა თავიანთი ბილწი, მახინჯი, ეგრეთ წოდებული პოლიტიკური იმით რა ქვია,
მექანიზმებით პარლამენტში 2018 წელს ხმა მისცეს საქართველოს საგარეო დაზვერვის ბიუჯეტის გაზრდას, რითიც ხელი შეუწყვეს ჩვენი ემიგრაციის. თქვენი 2,800,000 კაცს ველაპარაკები თვალთვალს უცხოეთში. და ვინ წარმოადგენს, იცით, იმ სუბიექტებს, რომლებსაც საქართველოს ბიუჯეტი ფულს უხდის ჩვენაირებზე უცხოეთში ინფორმაციის მოსაგროვებლად, ვინც დააინტერესებს იქ. საქართველოს საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფი ეკლესიები უცხოეთში და მრევლი, საქართველოს სათვისტომოები, საქართველოს საელჩოსთან აფილირებული ორგანიზაციები, რომლებიც ეფარებიან ქართულ კულტურისა და იდეოლოგიის დაცვას უცხოეთში. აი სად ჩადვეს ეს ფული საგარეო დაზვერვის და მას მისცეს დანიშნულება, რომ გაიგონ ის ადამიანები, რომლებიც საქართველოში გზავნიან ფულს, აი მიგეუბნებით ახლა თქვენ ამას, რომლებსაც გადმორიცხული აქვთ საქართველოში 10,000 დოლარზე მეტი, და განსაკუთრებით ის ადამიანები, განსაკუთრებით და პირიქში რო ჩაგიდებენ, გიო შენი დედის პირი მოვთყან მე რა, თუ არ მოხვიდე მაგ საქმისთვის ჩემთან, შენი ნამდვილი სახელით და გვარი და გამოიყვანენ დარღვანაც და ირმა. ვაგრძელებ რა ლაპარაკს, მინდა რომ ბოლომდე გავაკეთო ეგ ინფორმირება თქვენ. ვისაც უდებს ბანკში 20,000 ლარი და ზევით, ის უკვე ასულია უშიშროების კონტროლზე. და თუ ამ თანხის გამომგზავნი ავტორი უცხოეთშია, ასეთი ადამიანის ირგვლი უკვე იწება გამოძიება, რომელსაც საქართველოს საგარეო დაზვერვის მანქანებით ანხორციელებენ. და როგორც გითხარით, ესეთი აგენტები იღებენ თანხას ევროში. არიან აგენტები უცხოეთში 50 ევროდან უფრო ზევით და ზევით. ესენი არიან, კიდე ერთხელ გეუბნებით რა, ძირითადად უსაბუთო ხალხი უცხოეთში, ძირითადად. სამწუხაროდ მიჭირს ამის თქმა, მაგრამ და ხალხი, რომელიც კვეთაში იყო შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და გამოშვებული ყავთ, აი აქ კონკრეტული მოტივებით. არის ასეთი კატეგორია. და მათ აძლევენ ინსტრუქციებს, როგორ შეინახონ თავი უცხოეთში. უწარსულო ხალხია, გაუბედურებული ხალხია, განა სპეციალურად გაზრდილი ხალხია ამისთვის, არა, გამოყენებული ხალხია პროსტო. რო განახათ, შეიძლება შეგეცოდოთ რა. არიან მეტრაკეები, ჭირდებათ ესეთი ხალხი, ბევრი ყავთ. და ამ შემდეგ იციან მეთოდიკა და მოქმედებენ ამ მეთოდიკით. მე ესეთი კატეგორია მაგათი უმრავლესობა ვიცი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ვიცი. კი ბატონო, ძალიან კარგად ვიცი. და გულახდენად გეტყვით, რომ ესეთ ხალხი ჩემთან აქ ურთიერთობას ვერც ბედავს და ვერც გაბედავს. იმიტომ რომ დაასრულებს ძალიან ცუდად. მაგისთვის არსებობს შესაბამისი მიდგომები, რომ მე ფატალურად დაასრულონ თავიანთი ყოფა. ამიტომ თავი შესაძლებლობები იციან და გაუდით იმათთან, ვინც ეს ყველაფერი არ იცის. მაგრამ ვინც საქართველოში თავისი სახელით ემიგრანტი, ისეთ შეძლებული ემიგრანტი დებს გარკვეულ თანხებს, რაღაცის შესაძენად, რაღაცის საყიდლად, რაღაცის, და ეს შენაძენი, ეს ბიზნეს ნაბიჯები, თუ რა თქმა უნდა, ამის ქვემოთ უკვე ბიზნეს ინტერესებია, კვეთავს ქართული ოცნების და მათი
მათთან აფილირებული ჯგუფების ინტერესს, აი იქ უკვე ძალიან ცუდი რაღაცები ემართება ამ ადამიანებს რა. აა, შენ არ ეც ემიგრანტი ხარო, მე ყოფილვარ მარტო მათხოვარი. აა, იო, შენ რა გთხოვე? ხო არ შეგიძლია რომ მითხრა, ემიგრანტი არა ვარ მე ხო. აა. მე ვარ მათხოვი, მაგრამ მე ვერ გავარკვე შენ რა გთხოვე? ე რა გითხრაბა? წადი ახლა შენ იშოვე ის 300 ლარი უკვე გეყოფ. აი ესეთი საკითხებია. მე შეიძლება ერთ დღეს გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ისე რომ უფრო დეტალურად ვამცნოთ მთელს ემიგრაციას, როგორ და რანაირად ჯობს, თქვა საკუთარი თავის ფრაცია რო არ მოახდინონ უშრობის თვალში ყველაფრის გაკეთება, შემიძლია ეს ფორმულებიც მივაწოდო საზოგადოებას, მაგრამ ახლა დღეს მაგის დროა და მაგის ის არ მაქვს, ნამდვილად არ მაქვს. საქართველოში თუ რამე მუშაობს უშიშროებაში ნორმალურად და კარგად, ეს არის ფინანსური ინსტიტუტები და დათვლა ამ ფინანსური ელემენტების, იმიტომ რომ ივანიშვილი და ივანიშვილის დაჯგუფება, როგორც ააკაშვილი, დიდ მნიშვნელობას აქცევს ეკონომიკურ მოძრაობებს. ეშინიათ კიდევაც რა, ვინმე არ მოახდინოს ჯერ კიდე თუ ვინმე არის რა გულანთებულად ყოფი ადამიანების მომარაგება და ყველა გამოსვლას და ყველა გამოხატვა სამწუხაროდ დღეს ჩვენს ქვეყანაში ჭირდება ეს რა, მინიმუმ კაცი რაღაციდან რო ჩამოვიდეს ფული უნდა რა, ეგა რა. ამიტომ ამის ეშინია გულახდილად კიდე. ა მე იმას არ ვამბობ რომ ესენი ხალხს ვერ მოერევიან. ამათი ჯარი, ამათი ვამბობ, იმიტომ რომ ეს არაა საქართველოს ჯარი, ესა ბიძინა ივანიშვილის ჯარი. და სააკაშვილის დროს სააკაშვილის ჯარი იყო. ჩვენ არ ვთვლიდით ამას ბიჭები ასე, მაგრამ რეალობაში ასე იყო, იმიტომ რომ რო დაჭირდა 7 ნოემბერს გამოიყვანეს ქუჩაში. და ვინც იყო იმ 7 ნოემბერს ქუჩაში, ის ბიჭები თავში ხელებს იხლედნენ იმის გულისთვის, რაც იქ ნახეს. იმიტომ რომ რეალობაში რა ხდება, იცი, ეს ჯარი, ეს პოლიცია, ეს საგარეო პრობლემებს პასუხს ვერ გასცემს. ეს შექმნილია იმისთვის, რომ საკუთარ ხალხს მოერივნო. რა 9 აპრილს მოხდა, იმისი გამეორებლები არიან, თორე იმის ტრაგიკი არა აქვს, რომ იქ ოკუპირებულ ტერიტორიებზე რამე გააკეთო. მე ჯარის კაცებზე არ ვლაპარაკობ. პოლიტიკურ ხელმძღვანელობაზე ვლაპარაკობ. ეგ არის რეალობა. და ამ ჯარს ყავს პოლიტიზირებული მართველები, როგორც არის ჩაჩიბაია, როგორც გელაპარაკეთ მე ბარბაგაძეები, ну, миси аналогები სულიერი შვილები იყარიან კიდე და შემდეგ და შემდეგ. ან შენ ბევრი შემიძლია ამ ყველაფერზე ვილაპარაკო, მაგრამ დღეს ახლა დავასრულებ ამ გამოსვლას და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით, აუცილებლად ვილაპარაკებთ ამ თემაზე. სალაპარაკო ბევრია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა განსაზღვროთ ერთხელ და სამუდამოდ და უნდა მივცეთ საზოგადოება სრული ინფორმაცია იმის შესახებ, იმ ზუსტი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არავითარი განსხვავებული იდეოლოგია ქართულოცნებასა, ნაციონალურ მოძრაობასა და მათ მარიონეტებს შორის არ არსებობს. ესენი არიან ერთი გარიგებული ძალა საქართველოს წინააღმდეგ. უიმუნიტეტო დაუცველი საზოგადოების წინააღმდეგ. ესენი არ ზარალდებიან. ხატზე მელნის როლით ჯაღმაიძე არ დაზარალებულა. ხატზე მელნის როლით არც ერთი ბჭყალებში მეუფე ჯიპიდან არ ჩამოვარდნილა. ხატზე მელნის როლით აშკარა გახდა ის, რომ არის დაუსჯელობა, რომ აშკარაა შეურაცხყოფა ჩვენი საუკუნოვანი საუკუნეების წინანდელი რელიგიის ჩვენი მრწამსის მიმართ. ხატზე მელნის როლით ილუსტრაცია მოხდა იმისი, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შერჩევითად უდგება სამართალი. ოხ, არა, მინდოდა ხა ერთიდან გასვლა, მაგრამ ეს რო არ თქვა პროსტო არ შემიძლია რა. мама фасили
რო გამოათრიეს ეკლესიიდან, ბავშვი ვიღავ იმაში, ბავშვი ვიღავ იმაში. მაგრამ თქვენ ახლა დღეს ბევრი რო იგინებით, რო გამოდიხართ და რო ყვირი ხართ. თქვენ ხო იყავით მოციფული კაცები, ბიჭო. ა მეც ხო იყავით მოციფული კაცები. მეც ხო მიყავით ახალაიები და ისინი ციხეებში რო გაუშვეს ზოგი და ზოგი კიდე რო მაგდადის ქუჩაში. აი ესე იგი რა ხდება, იცი, არსებობს სხვა სტანდარტი რა. მამა ბასილი რეალურად არის წამებული კაცი ჩვენი სარწმუნოებისთვის, რომელიც თავის სიწმინდეს იცავდა ხმანამოღებული. მაგრამ ეს მისაღები არ იყო ყანდურებისთვის. და აი ეს საჭურჭულეთ მწირთველი როჟები, მეტრაგეები, მეტრაგე ჩოხოსნები ბჭყალებში. მამა ბასილის ღირსების და საცავად არ გამოსულან იქ, იმიტომ რომ თურმე ის არისო მართლმადიდებლური ქრისტიანული ეკლესია, რომელსაც მანქანით დაეტაკა ნაცმოძრაობა. აი ის არისო, ის არისო საპატრიარქო საზრუნავი იქ. ნორმალურ ფაქტად მიიჩნიეს, რომ მამა ბასილი თავის მრევლთან ჯერ ფეხებით გამოათრიეს ეკლესიაში, მე ებრეებს თავში წიხლი უტყეს და მე ეს კაცი წლები გამოკეტეს გლდანის ჯოჯოხეთში. და რისთვის? და რისთვის? აი ამის თქმა მინდა მე, სად იყავით ბიჭო თქვენ მაშინ, ან დღეს სად ახართ? სად ახართ დღეს? და დღეს რაც ეკლესიაში მოხდა, რა ეს არ ხდებოდა? ახალია რამე ან ნატაია ფერაძე ან დღეს კოლაბორაციაში მყოფი ეგრეთ წოდებული ისა რა ქვია ელისაშვილი რა, სხვა მომენტებია, სხვა სახეებია ესენი რეალობის. ჩვენ ამას ყველაფერს არ ვიცნობთ. აა ამაზე უნდა ვილაპარაკოთ? ამაზე არ უნდა ვილაპარაკოთ? თუ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე? არ შეიძლება იყოს რაღაცა შერჩე, ან უნდა იყოს რაღაცა და იყოს საზოგადოდ, ან არ უნდა იყოს რაღაცა და ან არ უნდა იყოს რაღაცა. აი ეს არის. ეს არის ის, რასაც თქვენ გაურბიხართ მთელი ამ ხნის მანძილზე. შვიდობაში მოგახმაროთ ყველას. ის კონება, ვისაც პატიოსნად გააქვთ ნამდვილად ნაშოვნი, მაგრამ ვისაც პატიოსნად არ გააქვთ ნაშოვნი, ვინც ასე ძარცვავთ ქართულ საზოგადოებას და ქართველებს, რატო უნდა გქონდეთ თქვენ მშვიდობა? რატო უნდა იყოს თქვენს მხარეზე მშვიდობა? ძალიან მარტივი შეკითხვა. არ უნდა გაწუხებდეთ თქვენ იმის განცდა, ხვალ თქვენი შვილი, თქვენი ცოლი, თქვენი ახლობელი ქუჩაში რო გავა, მას ყველაზე მცირე ეტყვიან, შენ ახარ საზოგადოების მტრის ცოლი, მტრის შვილი, შენ მიუღებელი ადამიანი ხარ, შენ ჩვენ გვითხრი ძირს. აა გამიგეთ რაშია საქმე. საზოგადოებამ დაკარგა იმუნიტეტი საკუთარი თავდაცვის და უამრავს უხარია რა, იცი, რომ ვიღაცა ეტყვის ამას, მაგრამ თვითონ არ იტყვის ამას, იმიტომ ეს მისი საქმე არ არის, მიაჩნია. და ბევრი ფაქტი რო იყოს ესეთი, თელი შეგნება რო იყოს, ნაკლები ბავშვები შიმშილებდა ჩვენ ქვეყანაში, ნაკლები მიგრაცია გვექნებოდა და 2,800,000 კაცი არ გვეყოლებოდა ჩვენ მოტყაული გულიდან ქართული სოფლები რო იცლება და იცლება ეს მიზან მიმართულად, ეს პროგრამა რო აქვს კოცებს განსაკუთრებული მიაწექით დაიცალოს სოფლები. და მე რა საბოლოო ჯამში ეს ცრაიცით რა მოხდება? იცით რა მოხდება? აი ეს წმინდანები როა, ყლინაშვილი და ტრაკფხანა მოურავი, ამათი გაправებული კოცები, რას ისამენ, იცი? წაიყვანებენ იმას ჩიჩილაკას. წავლიან ესენი, დაждებიან ჩინეში და ასვამენ თავის პრავიტელს ტვენი თვითფრინავს, დაწევს ასე ჩინეთში რაღაცა, რომელიღაცა სოფელში ამათი თვითფრინავი ტრაკს შეხვდებიან, რომელიღაცა ჭეუწყების მინისტრს და მოაწერენ ხელს, რომ რამოდენიმე მილიონი ჩინელი ჩამოიყვანონ და ჩაასახლონ, იმიტომ რომ ამერე იტყვიან, რომ რა ქნა დაიცალა ხალხი, არ არის ამას ათვისება, უნდა ამათ მოქალაქეობას მივცეთ და მე ვიღაცა ყლე გამოვა ქართული ოცნებიდან და იტყვის, რომ
თავი თაგმაშინებელმა სასექნაო, ყივჩაღები ჩამოასახლა ქვეყანაშიო. აო მე ვიცი ამათი გეგმები და ამათი აზროვნება რა. მარა ისე არიან ახლა აგენი ისინი რა ქვია დავით აღმაშენებლებ დავჯერთ დავით აღმაშენებლებმა აღმაშენებელმა თუ ვინმე ჩამოასახლა იქ დავით აღმაშენებლის ჩამოსახლებული იმიდან რა ქვია სოციუმიდან არასდროს არავის არსად ქართველების წინააღმდეგ ხმალი არა უწევია ერთადერთი ხალხური ლექსი არის ეს შემომეყარა ყივჩაღი და დარჩა მითოში ქართულ სიტყვაში და ფშვა მეტი არაფერი რა ხალხურ რაღაცა ფსიქიკაში ეს ხდება მაშინ როდესაც სწორი პოლიტიკა იმართება დემოგრაფიასთან მიმართებაში და ამათთან სწორი პოლიტიკა რა არის 2 მილიონ 800 000 კაცის გასახლება და მეორე გვარი რო მამედოვი არის ერში ჰა უბრალოდ რა არის ცი ამაზე ახლა რო დავიწყო ლაპარაკი ვეღარ გავჩერდები რა ვიცი და არ მინდა რომ ნერვები მომეშალოს კიდე ამაზე სიღრმისეულად იმიტომ რომ არ ვერ გძნობ თავს კარგად ამ დეტალებს რო გავყვე მოვიცლი ამაზე სალაპარაკოთ იმიტომ რომ მომაწოდეს ახალი სტატისტიკები მე აქ ახალი სტატისტიკები და ამ სტატისტიკებზე მინდა ვილაპარაკო რა მდგომარეობაში იმყოფება ქართველი ერი და ქართველი ხალხი გმადლობთ ყურადღებისთვის მე დაგემშვიდობებით ა ყოველას მოგიწოდებთ რომ ვინც უყურებს ამ ვიდეო ლაივს გამოიწეროს ჩემი არხი. ეს არ არის ჩემი პატივისცემა, ეს იქნება სიმართლის მიმართ მხარდაჭერა და ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდონისტური ეთერების, იმედის, რუსთავიორის და პორნოშოუების წინააღმდეგ გაკეთებული ნაბიჯი. მე მოგიწოდებთ თითოეულს ქვენგან სამისკენ. ერთად ვამხილოთ ეს ნაძირლები და გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა იმ სიბილცისგან, რასაც ესენი ასე უსხამენ იმაში, რა ქვია, ფესვებში ქართველებს და ქართულ საზოგადოებას რა. ამგენისგან კარგი არ იქნება. გმადლობთ.